აი მოსაკალავი მყავ ხარ შენ არა, აი მოსაკალავი. გარქი ბიჭო, გარქი. ამ დილაუდენი ან გამოფხიზლება მაცარე, ან კრაოტიდან წამოდგომა. აი საიდან მაიტანე მოგელას და მზიას ერთმანეთი უყვართ. იო? თვითონ მოგელამ მითხრა მეთქი, არ გითხარი? და რაო, არაო? არაო კი არა გაგიჯდა მზია, კაცო. კინაღა მოგელა მოექლა და მერე ზეთ ჩვენც მიგვაყოლა კინაღამა. რასა ბიჭო? მიატოვა მოგელი? მოგელას კარგი კი არა, ვოკალ-ინსტრუმენტალური ანსამბლი მიატოვა და წავიდა, გაიქცა, იო. რა დააბრუნებს ეხლა მაგასა. მეო, ისაო, რა მოგელაო, მეო ჩემი გიჟი დათუა მიყვარსო, თქვენი ეგრეო და ეგრეო და დააქრა ფეხი და წავიდა. აა. მაშ ეხლა რა უნდა ექნათ? გრძელი ენა რო გაქვს, მე რავი რა უნდა ვქნა. მე რა მეიყურე? მე მაქვს გრძელი ენა თუ შენ? არ გითხარი რომ არავის არ უთხრა მეთქი, რას მააღე პირი? მე რა პირი მოაღე კოლამ წამააყრატალა, მე რომელი პირი მომღები ვნახე ერთი. და კოლა იღა უთხრა მერე შენ ეტყოდი. გიჟი ხარ შენ არა ერთი რა, ჭორიკნობაღა მაქვს და წაველი რა, წაველი რა. და არ შესჭამ რამე? იქ ვისაუზმებთ ყველანი ერთათა. უნდა გამასტყვრეთ თუ სართლის შუქზე და წყნარი მუსიკით. კარგი, ქარო დაუკტი რა, ისე და ჩემი ის გაჭირვება მეყოფა, დასაკერი მყავ უფრო მძიმე. დაგკერავ შენ კარგად. ბიჭო, შენ ვინა ხარ, შენ შობელ ძაღლო, ვოკალ-ინსტრუმენტალურ ანსამბლში მოსაბრუნებად უნდა შავაბა მეთქი, გოგო. ძალიან იფასებს ეგ თავსა, ხო იცი? რა, გაეშვი მაგას ბიჭო და იგე ავღერე კოლა. რასო, კალო, ე ჭკვიანი ქალი გონი ხარ. ეგ კოლა რო ავღერო, შამოდან კი არა, სოფლიდან გაიქცევა ხალხი. მიდი, მიდი, გრუპკა გადაუსვი ტუფლებსა. მიდი. ნელა ხალო ჯერ მადა შენ მანდა. იმე ვენაცვალე ეთერასა ღმერთი გაახარებს ბიჭო. როგორ ელაპარაკა იმ ბანკის კაცებსა. სამი თვე გადაავადებინა გადასახადი. თქვენ კიდე შენ და გოგიტა იდექით იქ ბოთეებივითა რა. ეთერას მაგარი ტიპია კიდე რა. ვერ დაკერა ექვს თვეზე. მადლობის მაგიერია ეგა, ჰა? აი ეხლა უნდა ადგე და ამოიღო. რას ამბობ ქალო? სირცხვილია. ფულზე გელაპარაკები ბიჭო. სამ თვეში პარმენასა უნდა ამააღებინო ეგ ფული. სად აბა პარმენა? დაკრა ფეხი და გაიქცა. მე კი არა, მზიას გაყვა უკანა, უქნო მზია. დღესა კონცერტი გვაქვს და რა გავაკეთოთ აღარ ვიცით კაცო რა. მაიცა კაცო, როგორ თუ გაიქცა, მოგელა შეყვარებული არ არის? რა თქო უშვა? გაჩუმდი ქალო, არ ყოფილა ეგრე, საიდან მაიტანე რომ შეყვარებულები არიან? თვითონ მოგელა მითხრა კაცო. გადაამოწმე ხოლმე, წარო და ისე თქვი მერე. მეტი რაღა გადავამოწმო კაცო, თვითონ მოგელა მითხრა მთავარმა გმირმა. ო, მაშინა ვერ გავიგებ ვიღა ათამაშებს კაცო. ეგ კი არა, მე ის მადარდებს რომ ბილეთები გაყიდულია და ვოკალისტი აღარ გვყავს კაცო, კონცერტია დღესა. ბიჭო, აი ეგეთი უტვინო როგორ ახარ რა. ვერ ახვდები რომ ეგა შენი შანსია. რანაირად? როგორა და ვოკალისტობა ხო გინდოდა? ხო. ხო და გაიქცა ის ქალი, დადექი და შენ იმღერე. მოიცა კაცო, შენ არ მეუბნეოდი შესასიკვდილა რა გამღერებსო, ბანკის სახლს გიყიდისო. ახლა გამოვედი კარუზო. ბიჭო, კარუზო თუ არა ხარ, სხვა ვიღაცეებს არა ჯობი ხარ? ხო. ეგა შენი შანსია და გამაიყენე. ვითომა. კოლა. ხო. ენდე ჩემს ინტუიციასა. შენი ვარსკვლავური აღმასვლის დღე შეიძლება დღეს იყოს, იცი შენა? მართლა. ისე რანაირად იტყვი ხოლმე ჰა, სულ დამავიწყდება შენი წყევლები. ერთ იტყვი და გულმა მილბობ ხოლმე რა. არა, უნდა ვირეპეტიციო. მი მი კარგი კაცო! ჩადი და დაბლა შამოში იყრო კიდე. მე არ დაგასწიან არაფერსა რა. აბა, როგორ არის საქმე, ჰა? რა ვიცი, აბა ჯერ ადრეა კიდე. რას მეკითხები? არა, გო, სერიოზე გეკითხები. გაუკეთდა პლასტიკური ოპერაცია. მე რაო, გახდა ანგელოზი თუ ტყუილად მიათხლიშა ეს ნაგროვები ფული, ჰა? ჯერ არ ვიცი, სახე აკრული აქვს და რო შეხსნიან, უკვე გავიგებთ. ვაიმე გილოცავ შვილო, ესე იგი ახალი დედამთილი გყავს, არა, სულ ცელოფნებშიაო გახვეულიო ზავადსკოი. ესე იგი გაუკეთდა ცხვირი, ტუჩი, ყურებზეც ააღებინა ცოტა და რაც მთავარია, იმპლანტები. აბა, ბაკურას გასართობი სულ ექნება ესე იგი, აღარ მაიწყენს. ბაკურა რას ამბობს, შვილო? რაო და მშიაო. მე არა, ციოზე რას ამბობს მეთქი ამ ოპერაციაზე. ციოზე სადა ხარ შენ დედა მშიაო. მე როგორი უნამუსო კაცი არისო, მარტო თავის თავზე ფიქრობს. ბაკურამ იცის ბრმანაწლავის ოპერაცია, ხო? ხო, და მერე ეგ რა არ არის სანერვიულო? რა ვიცი, ან აქამდე რად უნდაო? აქამდე ამოეჭრა. წავედი ეხლა მე, წავედი გოგოებო. ციალას ბულიონი უნდა დავალევინო საწრუპით, პირი აქვს აკრული, ხო იცით ჯერ? ხო, და აბა გაგვაგებინე დედა რა იქნება, როგორ იქნება და ხო. მე გიჭირს გინდა ჩვალისინა. თუ უყურე კაცო ამაში რა დაუწერია? ვიამოსოჯიო კაცო. ხო ვერ ვასწავლე მე ამ ხალხს ეს მეგრული რა უთაური ხალხია. აქ უნდა ეწეროს მოზოჯი და არა მოსოჯი. აქ კიდე რა უწერია ჩეხე? ძროხებს რომ დაამინებთ მერე იწყებაო. აბა ახლა კულტურა აქვთ ჰა? ძროხა და კონცერტი კაცო? ბიჭო, მოგი. ვერ ჩავთე ესა და მოდი ჩამიქცე რა აზმურათა რა. და ანებეთ უკაცი ხარ მაგას თავი. რა ქინა რო ჩართო შენ კიდე ეგ მითხარი ერთი. რას ქვია კაცო, რეპეტიცია უნდა გავიარო მა. რა ის რეპეტიცია უნდა გაიარო ბიჭო? რა აზრი აქვს რეპეტიციას მითხარი, რა აზრი აქვს ა? ჯერ რა გამიკეთეთ იმ დღეს? რო გადამირიეთ ის ქალი? ერთი უყურე ჩვენ რო გავრალეს გადაგვირიო. შენ არ უთხარი მაროსა. ნანულასაცაო. მე რომ ვუთხარი რატო გითხეს თქვენ იმათმა? მე ხო ვუთხარი რომ არების არ უთხართ მეთქი. ბიჭო, ქალები არიან და ჭორიკნები არიან. შენც კაი ვინმე ხარ რა. ბიჭო, მართლა თუ შეყვარებული ხარ, მაინც მაგ კაცებს არ უნდა გუთხრა და ქალებთან უნდა გაიქცე საფრთხემელათა. თქვენ ახლა რას გეტყვით იცი? ძალას თუ დაატნებთ ტვინს, ხომ? მიხვდებით მე რა გავაკეთე. მაგრამ სად გაქვთ თქვენ ტვინი? ვინ ეძახ შენ რა ბიჭო? დამტაკი მიხოს ვენაცვალი, კოლიაძე ვთქვი მე ეს. აბა უყურე ამასა. რა მიყურე ბიჭო? მე რა გავაკეთე იცი? რა გააკეთე? რა გავაკეთე და ქალბატონი ნანული რომ მოვიდა ჩემთან და რომ ეჭვიანობდა იმ უქრო მზიაზე, მერე ქალბატონი მარო რომ მოვიდა კიდე ჩემთან და ისიც ეჭვიანობდა და მთელი სკანდალი რომ მქონდა თქვენ სახლში ხომ, მე ხომ ეს გავიგე კაცო ხო და რომ გავიგე მე მაგათ უთხარი მაგიტომ ნანულის და მარიოს რომ მე მიყვარს თქო კაცო ისა თქო რა ქვია უქრო მზია თქო და იმასაც უყორვა თქო. გამიგე? და ეს რატომ უთხარი იცი? აი ეს ეჭვიანობა რომ დამთავრებულიყო გამიგე? და ხომ შეწყდა მერე იმის მერე ეჭვიანობა? მანდ ვერაფერი ვერ გავიგე და ეგრე კი შეწყდა ხო? ო, მაგრამ ჩემი ჩაგვრა რო არ შეწყდა? შენ ეგ შონეკული გაკაცო. ეცა მე ძმაკაცი ყოფილა ჩვენი, ეხლა როგორ გამომყავ ეხლა, რავი, როგორც მივხვდი, ძმაკაცი ყოფილა რაღაცა. ო, ძმაკაცია. ამიჩუქდა ბიჭო გული, ხო არ დავლიოთ ჰა? რა უნდა დავლიო, შენ ნუ გამაგიჟე კაცო. უქრო მზია მყავს შემოსარიგებელი, მაგარ რო არ იმღერო, დაგვერხა და ეგ არის. არა, შანსი არ არის ძმაო, ეგა შეგვირიგდება, ო, ეგ იგერა გაბრაზებული რომ მე მაგი მაგიოთა მე ვიმღერებ, ო. შენ სიმღერის არა იცი ბიჭო. რა საო ბიჭო, შენ ტრაკანი ვარ მე, ტრაკანი, სუფთა ტრაკანი, ო. ვინ ვარო? ტარკანია ეგ, ტრაკანი რო ხარ, დიდი ხანია ვიცი, წავედი მე რა, მზიას თანა შავირიგო, თქვენ ნერვები მაქვს რა. რო არ გამოვიდეს ეგ ამბავი რა ვქნათ მერე, ა? არ გამოვადაგე რა ვარ მე. შენ რა იცი ბიჭო სიმღერის? Белые розы, белые розы, неподвижны дождь. კაი, მე ერთი სული მაქვს ნაოპერაციო ციოს როდისა ვნახავ რა. თუ ისე გალამაზდა რომ ვერ ვიცნოთ მერე ნახე შენ. მთავარია ბაკურა მიცნოს. ციოს რა ვიცი უშველის რამე. ია, აბა ნანულამ ისი აქო ის თავისი ქირურგი რო და ვის არის მეც დავფიქრდი. მე თავისი ბიძაშვილია და შეაქებდა, მაშ რა იქნებოდა. ნუ ყუზანაშვილი თუა სადაური მაგათი ბიძაშვილია, ა? რა იცი, ბიძაშვილ მამიდაშვილები არიან ალბათ, ხო? რა ვიცი. რა ჭირს მაგ კეთილძაღლს ერთი მითხარი, ჰა? სიმართლე მითხარი. მაიტათებში. გამარჯობათ. მე ვისი ამბობ ბაკუ? თუ ბრმა ნაწლავის შეტევაო მითხარით არა? წეღან ველაპარაკე ვიდეო ქოლითა და მთელი თავპირი დაბინტული ქონდა გაც. ვერ გავიგე ნესტოდან ამააძრე ბრმა ნაწლავი მაგ ჩემისაა. უი მე ეტყობა გაურთულდა. შენ რეებს იძახი? ეთერ? ჰა? უი მე უთხრათ, სიმართლე უთხრათ. ბაკურ, მაგანა ბრმანაწლავის ოპერაცია კი არა, აი სხვა ოპერაცია გაიკეთა. მოკვდება? მე რეებს ამბობ, კაცო, ჯვარისერია, ისე უნდა გალამაზდეს, რომ რა გითხრა. მაინც რეებს იძახი, შენ კიდე ეხლა სულ ამრიე, მარო როგორ გალამაზდეს, რას ამბობ? მე როგორ ლამაზდებიან ბიჭო და ტუჩებს იბერავენ, იგე ყრიმალებს, ნაოჭებს ისწორებენ, საკეს და ძუძუებს რო იკეთებენ. მაინც ეგერი გაიკეთა, რამ გააგიე, კაცო, რა ჩემ ფეხებად უნდოდა, ჰა? აბა ტვინსა ცოტა ძალა დაატანე ბაკურ. ხო. საყვარელი ყავ? მაგან დაჩერდი ბიჭო, დაჭიქი რა საყვარელი რა ეც ამბობ. შენთვი გააკეთა ეგ ყველაფერი ბიჭო. შენთვი გააკეთა რა? თავს გაწოლებს ხო? ხო, არა, ახალგაზრდაებული ციო რო გამოგუსკუსდება და გეგეპრანჭება რა, ცუდია. ჰა? აბა ერთი უყურებ. ანუ ლამაზი იქნება, ჰა? ხო, ლამაზი იქნება, აი როგორი ლამაზი იქნება ვერ გეტყვი, მაგრამ მაინც ხო, ლამაზი იქნება, ლამაზი. წავედი უნდა ვნახო. აი, კაცო, შეჭამე ჯერ რამე, სად მიდიხარ? ხო. აბა, მაგრამ აი ვიზამ, კაცო. მაიტა იგე იქ რა არის? რა? გასხდა თავი ბიჭო, კაი რა. გაცადეთ ერთი წუთი მუშაობა. დედა არ გამოდის და არ გამაკეთო. არ გამოდის და არ გამოდის. რა ვიყო ახლა მე იყო საგერე ეს. მოგე. რა გინდა? მიხომ რო ვერ შეძლოს მზიას დაბრუნება. მერე მართლა რა ვქნათ, ჰა? რავი, ჯანდაბას თქვენი თავი, მე ვიმღერებ. დედა, რა გაგია შენ იმღერებ? ო. ღმერთმა გამომიგზავნა კოლა შენი თავი ნამდვილად. კი. მართლა? კიო, ოღონ სასჯელის მიზნით. ბიჭო, რას იმღერებ, ჰა? რეპეტიციას არ გაგივნია. სხვებმა ხო არ ათალახეს საკაურობა რას ამბობ რა? ჩავიწებ და გავივლი. მაგისა და მადო მზია მიცის. ხო? დანება შენ მაგას თავი. კი, დოკა იმა რო იცის თუ არა ეს დამომტვრევდა აქაურობას. რა ბიჭო? არაფერი. მაშინ ისე რა ქვია, ზეპირად რო გავიაროთ, რაც ვიცით რეპერტუარიდანა. ხო. მიდი, გაიარე. მე ჩაიწერებიდი, ისა მაგალითად, აი სიკვდილამდე მეყვარები გოგო. ოჰოჰოჰო. ნამეტანი კაი სიმღერა ეგ ნამეტანი. ეს რას ლაპარაკობ ბიჭო? ხო, ხო შემახსენე რომელია? ეს არის, რა ქვია, გოგო შენი სიყვარული გულში ვერ დავატიე, სიკვდილამდე მეყვარები ჩემი დედა ვატირე. აბა როგორია? გაგასარე. ო, კაია, ხო? მაგარია, ო. მაგასა ორჯერაც გამღერებენ, ო. მართლა. მეორეც ვიცი ისა რა ქვია. სანამ ჩემთან ხარ აღვინო ვარ, სანამ არა, როცა ხოლმე ძმარი ხარ. თუ როგორ არის, დამავიწყდა. რაიმე დედა? ის რა ქვია, მე მესამეც ვიცი. რომელი? ის რა ქვია, მაისში და გაბერტყინე სარკე თუთის ხეო. აბა როგორია? რა მღერი ხარ შენ თუ კაცი ხარ, რა მღერი ხარ, რომ მღერი ხარ რა? საერთოდ რომ არ გამიგია ისეთ სიმღერებს მღერი ხარ რა? ნერვებს მიშლი? რათა კაცო, მარტო ესენი კი არ ვიცი. უცხოურებიც ვიცი, ხო? თურქი რო შემოვიდეს აქ, თურქი, ხო უნდა უმღერო იმასაც. აბა ეგ როგორია? Bu akşam ölürüm beni kimse tutamaz sen beni tutamazsın gücün. კარქი ბიჭო, კარქი რა. არა მე ეს კვერცხები და კარტოფილები და სტაფილოები უნდა დავმალო თუ არა დაგვაყრის ამას ხალხი თავზე ვატყობ მე კი? შენ არ იდარდო მოგელ? დავიჭერ სულ ყველასა, ხო? ე, როგორ გამოგვადგა ვერ ახედა. შენი სიძე წოდინება ხო იაპონურები? რა ქვია, ტასო იტანო ჰიდაუტო ატანა პაკოკო იტანო. კარქი ბიჭო. კაი, ხო. ვანო ექიმი რომელია? მე ვარ წესით. სად არის ჩემი ცოლი? ვინ შენი ცოლი? ჩემთან აწევს? შენ არ მოყანა. აიცა კაცო! ერა ხარ შენა? ჩემ კლინიკაში წევს თქო. ხო. აქ გაიკეთა ოპერაცია და მასა დედამისისაში იწובה. ხო და ეგრე გეთქვა შე გაიკაცო. სახელი? ბაკურა. ცოლისა ბიჭო. ცოლისა ციალა, ციოსაც ვეძახით მოფერებით. ციალას ქმარი ხარ შენა? ბიჭო მამკალა. იმდენი ვეწვალე, იმდენი ვეწვალე. რა ეწვალე ბიჭო? აიცა კაცო, ოპერაციასა. ო. მალტა მიდი ეხლა მაჩვენე. ჯერ ვერა, დაბინტულია. მიდი ბიჭო, მიდი ახსენი. დავინახავ და მემრე გადააკარი ისევ. აიცა კაცო, ვინა ხარ შენა? დასკოჩილი კი არა მყავს შენი ცოლი. ახსენი ეგრე არ შეიძლება. მაიცა ეხლა რა. მოდი შენ შინ წადი. როცა დრო იქნება მე თვითონ გაგაგებინებ. ჩემ ცოლ არ მაჩვენებ თქვენა? ვერა. აი საქმეები მაქვს. მოდი რა, კარგად იყავი. კარგი, ხო, კარგი. აი მარტო არ მინდა არ მემეწონოე რა. აი მარტო არ მინდა არ მემეწონოე, მერე ნახავ შენ. ნეტა შენ ვინა გკითხავს? აი. ქალი შენი გულისთვის აი ხელა ოპერაციაზე წავიდა. შენა კიდე აქ მემუქრები. მაიდა რა თავი დამანებე შე კაი კაცო. ბიჭო. რას დამაყუდი აქ, ჰა? მთელი ერთ საათი აგელოდები. არ მეცალა. არ ეცალა ქალსა. რა იყო გუშინ? რა ამბავი აგვიტეხე ვითომ, ჰა? ვითომ არ იცი. რა ვიცი, არაფერიც არ ვიცი. გითხარი ერთი ქალბატონო. მე და მოგელა რომ ვითომ საიდან მოიტანეთ ერთი ეგ ამბავი? მე რა მოვიტანე, ქალო, საიდან მოვიტანე? მოვიტანე არა ისა კიდე. მაიხედი აქეთ, ჰა? მოიხედო არა ისა კიდე. კარგი, ხო, ეგრე იყავი. ჩემი ცოლი რო ხო იცი შენა? ხო. ნანულაც იცი? ხო, ვიცი. ქალები ამბავი კიდე გეცოდინება და გეცოდინება. როგორი ეჭვიანებიცა ბრძანდებით თქვენა. ხო. ხო და ეგენი ეჭვიანობდნენ ჩვენზე. კოლაზე და ჩემზე. ამიტომ მოგელა მუთხრა ვითომ იმაი უყვარხარ. ეგ არის და ეგა. გაიგე ეხლა? მერე რაა რო გავიგე? მერე ისა რომ ადე წამო ეხლა. კონცერტია ჩასატარებელი. მთელი ბილეთები გაიყიდა. ტალპა ხალხია იქა მოსული, უშენოდ არ გამოვა არაფერი. არ გამოვა და ნუ გამოვა. ნუ გაიჯორდები ხოლმე ერთი რა. ჰა ეხლა. მოკლედ ჰა, მე ეხლა წავალ, შენა მოხვალ, არ მოხვალ და. და რა? აი ჩემ ფეხებ, ეგ აი და ეგა. გააჩერე ბიჭო რა ეგენი კიდე რა ძალიან ნერვიულობა კიდე დავატირე. 3 კილო დავიკელი შამამხედეთ აბა. მოშივდა ამასა. როდის არ შივა ამას ეს მითხადი შენ როდის არ შივა? ბიჭო, ხო. ჩემი გამამძიებლური გონებითა რა. იგე მიხოსა იგრე შეაგვიანდა რომ იქა ვერაფერი ვერ გააკეთა. ჩვენ კიდე რაღაცა სითამამე გვაკლია და მაიტა რა. ალბათ ხო. რას გეტყვით იცი კაცებო? სულ წინააღმდეგი ვიყავი მე ამ დალევების. სულ წინააღმდეგი ვიყავი. მაგრამ მოდი ახლა დავლიოთ, ჰა? სითამამე გვჭირდება, ჩვენ და დალევა უხდება იმას სითამამეს, ხო? ხო, მაშინ გავთავადეთ ბოლომდე და ჩაქარის ასკები კიდე დაცვადინე. შენ ახლა რას გეტყვი იცი? სითამამე და ნაგლობა ნუ აგერებ ერთმანეთში. ბიჭო, კაი ჭაჭა და კაი სასისკი, ჰა, არ არის რო კიდე ჭაჭაზე ერთად, ჰა. ო, მაგარია. ჭაჭა და ისა სასისკი. ხო ბიჭო, მაგრამ არ გამიგია რომ ოზი ოსბორნი და მიკ ჯაგერი ხო ჭაჭით თხრენ რომ გვასულიყვნენ სცენაზე როდისმე. აბა. არა და რას დარბის ისა ის ჯაგერი მაგარია. არც ესე გვაქვს თუ არც ესე გვაქვს და მენი ასე ეშვება რაღაცებს აკეთებს. ხო, მაგრამ შენ არ იცი ეგა მოგელ. რა იყო? ეგენი სხვა პრეპარატებზე ზიან. მაგასა ბიჭო თელავში ნარკოლოგიურში რა მოუგდო იცი? მართლა? მორფია მოუგდო? გაშალე იგე ეგ მაგიდა და გეტყვი. ო, გაშალე მიდი შენა. მანამდე მე იმას ვიმღერებ. Don't cry baby, don't cry. მაიტა გაჩერდი ბიჭო, რამე ავი სული არ გამაიძახო რებს უფერავს ესა კაცო ა. მიდი ჩაყარე შენა ხო. აბა, არ ემზადები დედა? არა. ისე რამდენი ხანია კარგ კონცერტზე აღარა ვყოფილვარ. და ცუდ კონცერტზე როდისღა იყავი ბოლოს, აბა ერთი გამახსენე? შვილო, მამა შენი და იმის ძმაკაცები იმისთანა კონცერტებს ატარებდნენ ხოლმე, რომ ერთხელა ჯგუფმა ივერია მოსწერა. ოღონდაცო ნუ იმღერებთო, ფულსაო ჩვენ გადაგიხდითო, ხო, მსმენელებს გვართმევთო. ადექი, ჩაიცი, წამოდი კაცო. სოლისტი გაქცევია და კოლას ყროყისა აქაც კარგად უსმენ ჩემ ჩეჩმაში. მე ჩეჩმაში კოლა იმიტომ ყროყინებს, რომ მარტოა და იქ რო ხალხს დაინახავს, იქნება მაინდომოს და უკეთესად იმღეროი. გოგოებო, მიდიხართ კოლას კონცერტზე? ვეღარ გავიგე ესა. კოლას სოლო კონცერტია თუ ანსამბლისა? ანსამბლია ქალო, მა რა არის? უბრალოდ მზია გექცათ და კოლა გახდა სოლისტი. მე? მემერე? მე ხომ იცი ის კოლა რო სოლისტია? იმე რაში მაინტერესებს ქალო, მე ხომ იცის თუ არა, სხვა რა გზა აქვს, ა? რატო არა აქვს სხვა გზა, გო? მე ხო რო კოლაზე უკეთესად მღერის, ეხლა გაიგე პირველად? ქალო, ეგა მღერის კარგათა ხალხურებსა. კოლა კიდენა უნივერსალურია, ქალო, ყველაფერი იცის ვენაცვალე. აი რა ყველაფერი მაგალითად ერთი, რა ყველაფერი? აი ჯექსონის თვინ მოგისმენია? მემრე? ქალო, ვერ გარჩევ მაგისგანა. უბრალოდ აი ხა კოლასა ცოტა ბოხი ხმა აქვს და ხრინწიანი და ინგლისურიც მთლად კარგად არ იცის. თორე დანარჩენი ზუსტად ეგ არის. რა გაცინებს ქალო? რა მაცინებს და აი ამას წინათ შენი ქმარი შეკეტილი იყო ჩეჩმაში. ხო და სანამ არ გამოვიდა რა, მეგონა რომ ჯექსონი ფსამდა. რა არის მარო დამცინის? არა გო, რა დაქცინის. წამოდი ხო, წამოდი, წავიდეთ, აბა ისედაც დავაგვიანებთ და. მე ვერ მომდივარ. რატო გო? რავი ქალო, იგრე ერიდება ხოლმე ჩემთან სიმღერა და რა ვიცი, არის ნერვიულობს და ცუდად არ გამოვიდეს. მირჩენია სახლში დაველოდები, რა ვიცი, მე წავედი ერთ სიტყვით. ბიჭებო, მოდი არა, ჩვენ რო ერთმანეთი გვყავს და ჩვენ რო ერთმანეთი გვიყვარს, აი მაგაი გაუმარჯოს რა. გაუმარჯოს. დალი, ჰა. ბიჭო, კი არ მეშინია თქვენ რომ მყავხართ. ბანკმა რო სახლი გამიყიდოს, მაგით დავადირე. ავდგები და აქ მოვალ და დავრჩები. ავდგები და მიხოითან წავალ და იქ დავრჩები. ბოლო შენთან წამოვალ და შენთან დავრჩები, ო. შენი ყველა ყისამ, ო, რას ამბობ? რაც არა, კაცო. კოლაო, მაიტა გეყოფა დალევა რა, დავთვერი კაცო და მეცინება წამო რა, დავიძინოთ, ჰა? დაიძინო კაია. მე 75 ლარი გაქვს გადასაგდები, აბა? ნეო ბიჭო. აი დედამო. ბიჭო. ბიჭო. თქვენა სულ გამო ჯითი ბიჭო, ჰა? რა დალევა ამიტეხით აქა, იო? რა იყო რა, პირველად ახედავ რომ სვამ თუ რა არის? რა პირველად ავხედავ რომ სვამთ, ბიჭო, რა დროი დალევა ეხლა, ჰა? რავი, მიხოძია შაოყევით და რა შაყევი შენ შობეწაღლო შენ ჰა? მიხო ვარ ეხლა წესიერად კონცერტზე გელაპარაკე ბიჭო. დაგვავიწყდა ეგ კონცერტი სულა კაცო. ბატონები ხო, ცოტა დალევა გადავწყვიტეთ კაცო, ხო, წინა საკონცერტო ნერვიულობა რომ დაგვიწყებოდა. მემრე? მერე კონცერტი დაგვავიწყდა. გიჟია შობეძაღლი ეს ამბიო. თქვენა სულ გაგიჟებულ ხართ, მე გაგვიმარჯოს კარგად დამასვლა ნერვები. ბიჭო. მივიწყოთ მაშინ და მაგიდე დავსვატირე რა. რა გვაქვს პირველი სიმღერა ბიჭო? ნახე მიდი ჩაიხეთე. ნახა მაგე. პირველი წერია სიკვდილამდე მეყვარეებიო. ხო, და მაშინ ჩაათეთ რაღაც უყურეთ, მაგრამ ედე და. სად არის სად წავიდა? ესე იყავი შენ კაცო. დააყენე რასაც გეტყვით ის გააკეთე. ხალხია მომდგარი, რიგია ემოდენა, ყველა ბილეთი გაყიდულია. ერთი ამბავია, იო. ვაიმე! ის არ არის ქალბატონი მზია? მზია მერავი, ეგ არ მოვა და ან არა. მთავარია ჩვენ ვიყოთ მზათა. მზათა ვარ დედასაო. დააყენდი, ბიჭო, დააყენდი, შენ შეგეძავლე. შაათრიე დააგდე კლავიშთან კაცო და მიშადური მოდი კაცო, გამოდი მერე და ემაგირა დაალაგე. დანაცა ბიჭო, დანაცა. რა ხო, ბიჭო? მიდი ხალხს მიხედე. მაგიდები დამალაგებინე თუ სკამები. გაიცი ჯო, რაღაც მიყურებ, კაცო. ქალბატონი მზია არ მოვა? მზია დედაც მიდი კაცო იმღერებს კოლა არ მოვა და ნუ მოვა. ჰა წამო. მოდი. ჰა მიდი მიხედე ხალხსა. მაჩვენე ბილეთი თუ გაქვს? რაო მოგელ, კარგი თეატრიაა. თეატრია ესა, კონცერტია, შედი ბილეთი დაჭექი. ეს ბავშვი შენთან არის? კი. მერე ბილეთი არ უნდა? მაქვს. მაჩვენე ბიძია? მოიცადე? შედი, ჩვენად იყავი. ვისია ეს ბავშვი? ჩემია. შენ ვისი ხარ? გივია კოჭლის ცოლი. უი, როგორ არის გივია? კარგად. კაი, ვინ გვაქვს მაგას? შენ ჯერ ბილეთი მაჩვენე. მოიცადე, ჯერ მოითვინე. ბავშვმა არ იხმაუროს. დაება. მოხვედი? როგორ ხარ? შენ პირველად ხარ ჩემთან ხო? შედი დაჯექი. აჰა, ბილეთი. ხო, ბილეთი. აჰა. შედი, შენ ხმაური რო იცი და ფშტენა არ უშტენა და დაგიფშტენ მე შენ კარგად. შედი ბერს ვლაპარაკობ. რაც უყურე შენ? ვინ არიან ჩამოსული? ვინ არის ჩამოსული და ის არ ქვია ჯექსონი. ვინ იქნება? ჩვენი სოფლის ოქროს ბიჭები არიან. შედი და წვერად იყავი შენ. ნუ ხმაურობ იქ ზედმეტ. ხო და წვერად იყავი შენ მან. მოდი იქ, გამოდი იქ, სამიდიხარ. დიახ. სამიდიხარ, გამოდიხარ. კინოში. ბილეთი სადა გაქვს? აქა მაქვს. მაჩვენე მერე. აი. აქ მაქვს, იძახი, აქ მაქვს. აქ როგორ მე უნდა მანახო აქ. შედი და წვერად იყავი. კარგი. შეფშტენა იცი ნამეტანი და არ უშტნო თუ დაგიფშტენ მე შენ კარგად. დავიწყეთ. ჩუმად იყავით ეხლა, ჩუმად. გამიგე? აი ახლა ხომ ჩვენ სოფელში ხო დღეს გაიმართება სასწაული კონცერტი, რომ არ ღირსებია ჩვენ სოფელს ისეთი. ოღონდ ჩუმად უნდა იყოთ ყველა კაცო, ჩუმად. მოგელ შენ რაზე უკრავ, მოგელ? შენ ნერვებზე და შენ ჩუმად იყავი საერთოდ. ვინ გეკითხება შენ მე რაზე უკრავ? ისე გამიყარო ძირს. მომისმინეთ ახლა? რა დროით შენი გათხოვება ეხლა ნუ გადამრიე რა. კაცო, გათხოვება და ქორწილი კი მე მომისმინე აგერ. ბავშვები გამიჩენეთ არ იხმაუროთ. აბა ჰე, თქვენ იცით ახლა რო იმღერებენ ხო, მერე მაგარი ტაში უნდა, მაგარი ტაში. ხო, აბა ჰე, თქვენ იცით. აბა ჰე. გაუმარჯოს ხალხო. ჩამოვა. ესე იგი, ჩემო ძვირფასო თანსოფლელებო, თქვენ წინაშეა ვოკალურ-ინსტრუმენტალური ანსამბლი მოზოჯი, მოზოჯი. მოზოჯი, ხო. მადლობა, მადლობა. გაგაცნობ შემადგენლობასა. აბა მზადა ხართ ხალხო. დასარტყამ ინსტრუმენტებზე აპრახუნებ ჩემი სიძე გოგიტა. აპრახუნებ. ბაკურას ბალღია ხო იცი კაცი. არა, აბა. დღეს გაიწელავს იმასა გარმონსა კოლა, კოლა. შრატაშვილი კოლა. ხანდახან თუ დაჭირდა პიანოსაც უბრახუნებს როგორც იცის. მოგელაკს აბა უკვე ყველა იცნობთ ხალხო? ხო. მოგელა უკრავს რა და ჩაგუნები, აი ასე რა ჩაგუნებზე უკრავს, ჩაგუნებზე. ხო, მე კიდე და რავი, ხან ვოკალი თუ ჩამოკრა გახდა საჭირო ჩამოუკრავ გიტარას. და ბოლოსა დააყეთ ეხლა და ბოლოსა მთავარი ვოკალისტი კიდენა უფრო მზია. მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ეგ ამ წამს მოიდა. როგორ მე რა კაი ვიძახა როგორ? მე კიდე ეცეს იმას, ვინც მე პირველად ეგ და. კარგი, ო, გაჩერდი, დაიწყნარდი, ჰა. მოკლეთა, აბა. დავაგვიანე. ჰა, ეხლა ზუჩუმე, კაცო. ერთი კაი ტაში და ვიწყებთ, რა. აბა ბიჭებო. აბა. შენზე ვართ მონდობილები. აბა 1 2 3 წავიდა. ჩემი ელვა დეპეშა ხარ, ბიჭო ეგ რა მახარე, სად იყავი 20 წლის წინ მე ხი კიდე გაყარე. ელვას მეხი მოხვებოდა, მე ვიცოდი ფუფუშა, ამდენი ხნის სიყვარული კიდაღამ ჩაგვეფუშა. მე მაგა ვარ, შენ კი კონვერტი, დამიშენე გოგო გვერდი. მე მარკა ვარ, შენ კი კონვერტი, დამიმშენე გოგო გვერდი. რამდენ ამბავს იტევს გული შენი პოსტის ყუთივი, და დღების მოლოდინში წლებს ვითვლიდი წუთივი. ისე გშვენის ჩემთან ყოფნა, როგორც კონვერტს მარკები, დაზღვეული წერილებით ვერსად დამეკარგები. მე მარკა ვარ, შენ კი კონვერტი, დამიშენე გოგო გვერდი. მე მარკა ვარ, შენ კი კონვერტი, დამიმშენე გოგო.